საშინლად ცუდი სიტუაციაა. ყოველ დღე ტაშფანდური გესმით ხელისუფლებიდან. პრობლემები არა გაქვს? თუ ატროფირებულია შეგრძნება იმისა, თუ რა მდგომარეობაშია ქვეყანა. ნახეთ სოფლები, ფანტასტიკური სოფლები საქართველოში რა მდგომარეობაშია. ხალხი აღარ დარჩა შიგნით. ხალხი აღარ არის. ხალხი აღარ რჩება. პროცესი არ ჩერდება და რატო არ ჩერდება? იცით, ამას მიზანმიმართულად ხელისუფლება აკეთებს. 2,700,000 კაცზე მეტია გაყრილი ქვეყნიდან. დარჩა ხას უსვამ, სულ დარჩა 800,000-მდე კაცი გასაყრელი აქედან და დაემშვიდობეთ მერე ამ ქვეყანას. მერე იძახეთ, რომ ეს დიდი ქველმოქმედია, ის შუქურა. 800,000 კაცი დარჩა გასაყრელი ამ ქვეყნიდან. მერე დაამთავრეთ ყველაფერი. დაჯექით და იმღერეთ, რანი ვიყავით მერე და ვიღაცამ ასე გთქვა და აღორძინდებით.